და აი მაგალე საქმე რო ავიღოთ საშვილიშო საქმე რომლითაც ჩვენ დღეს ჩვენი ეკლესია გამართულად დგას აბა წარმოიდგინეთ ერთი წუთით რომ ავტოკეფალიის ცნობა არ იყოს და რა მდგომარეობაში ვიქნები ჩვენ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ საუკუნეების მანძილზე ვიცით რომ ჩვენი ეკლესია არის ავტოკეფალური მაგრამ სოფლიო არ აღიარებდეს მაშინ რა მოხდებოდა მოხდებოდა ის რომ სუპალგა ვიქნებოდი დაკნინებული სუპალგა მოგვიწევდა თავის მართლება და ამ კაცმა რომელსაც ესენი აკინები ამ კაცმა გააკეთა ეს არის ერთი საქმე მეც არ ვიტყვი დათვალეთ ყველა და ვინმემ შეადაროს თავის საქმეები და მერე ის როლს პირველმა თვლა აი ეს არის და როდესაც ჩვენ მამას აგინებ აქ არის პირდაპირ რომ მამის გინება არ შეიძლება არ შეიძლება მამის გინება და აქ არ არის სხვა რაღაც რა გავარდ აი სინოდზე ხო არის ლაპარაკი სინოდზე ვარ მე სინოდის წევრი და ხო მე ვაყენებდი საკითხს როგორ აყენებდი საკითხს ა უბრალოდ პირდაპირ ამ შენ ასეთო ასეთო ანუ თქვენ ასეთები ასეთებ თქვენ ამას აკეთებ დააკეთებ შენ ამას აკეთებ ანუ ის კი არა რომ ანუ როგორ წესია რომ ესე იგი შემოდი განცხადებით სინოდის ესე იგი სინოდის წინაშე და თქვა მე ამას ვამბობ და ვამტკიცებ სხვადასხვა მტკიცებულებით რომელიც გამაჩნია და ესე იგი თუ მე ვერ დავამტკიცე ეს ჩემი ნათქვამი და ჩემი ესე იგი ჩემი დაწერილი ეს ბრალდებები ხო მაშინ მე დავისაჯო იმ სასჯელით რა სასჯელით ეკუთვნის იმას ვიზეც მე ამას ვამბობ ანუ ცილისწამებას თუ ეწევი მაშინ ცილისწამებისთვის ისევე იდები როგორც ის უნდა დაჯილიყო ამ სიტყვებისთვის ეს აუცილებლად უნდა გაკეთებულიყო იმისათვის რომ ზოგადად ცინოდზე რამე საკითხი განიხილოს და მეორე მომენტია კიდე უბრალოდ ტვინში როგორ გადაუბრუნდება ადამიანს ამდენი რაღაცა რომ გაიარა მასთან ერთად ვისაც ეხლა აგინებს და ამდენი პრობლემა ამდენი უამრავი რაღაც რაც გადასალახი იყო ჩვენ ხო ვიცით რა იყო მანამდე ჩვენი ეკლესია და დღეს რა არის და ხენაყოფითი ცნობისო და რა მისცა ამ ეგრეთ წოდებულმა ხილებამ საქართველოს ეკლესიას და თქვენ მორწმუნე ქრისტიანებს დაბრკოლება და ერთმანეთის განკითხვა და ჩხუბი. ჩხუბი და დაბრკოლება და ერთმანეთს განკითხვა ვისგან შეიძლება იყოს. ვინ ხობს? დააგინე თქვენ თვითონ. აქედან გამომდინარე ის მხილება როც არის მხილება სიყვარულით არის და ამ მხილებას მოყვება სინანულიდან. სინანულს მოყვება სიკეთე ყველასთვის. მაგრამ როდესაც შენ თითებს იქნევ და ვიღაცას ადანაშაულებ, მაშინ ამას განხეთქილება არ უნდა მოყვეს, ხო? როგორ არ მოყვება, მოყვება, იმიტომ რომ შენ თითებს იქნევ და არასწორად მოხმედებ ჯერ ერთი და მეორეც კიდე კადრებ ისეთ რაღაცას მამას. ეხლა შენ ოჯახში ხარ და აი მამაზე რო რაღაცა თქვა, ხო, შენი შვილები, შენი, ნუ თუნდაც შვილები და შენი ესე იგი დაძმების წინაშეა დედის და დაძმების წინაშე რო თქვა ასეთი რამე. ვინ გაპატიებს? ვინ გაპატიებს? და თუ გაპატიებს, ესე იგი უღირსი ხალხი ყოფილა ის შენი ოჯახის წევრები. ხო, იმიტომ რომ ამას ასეთ რაღაცას ეუბნები. ამიტომ იმას, რასაც მე ახლა ვამბობ, ჩაოლებრივი ადამიანური აზროვნები, ადამიანი ხდება, მაგრამ იმდენად არის დაბოლილი ბოდიში ამ სიტყვაზე, ამ Facebook-ის მეტყველებით. Facebook ფთისმეტყველებ, ნამდვილ ფთისმეტყველებასთან ამას საერთო არ აქვს. იქ ყველაფერს იტყვია, ისო თურმე დიაკონი ეპისკოპოსის მიერ არ შეიძლება რომ დაწინებული იყოს თავის სახურებაზე და რომ ეს ძველი ტრადიცია არა. რატომ გამოარჩიეს დიაკონები მოციქულებმა? აბა ვინმე მითხარით? დლების სამსახურში დიაკონები გამოარჩიეს მოციქულების სამსახურში. მოციქულების მოვალეობას დღეს ეპისკოპოსები ასრულებენ.
და არ არის ძველი კანონი, ზოგიერთი ცრუ თისმეტყველი რო ლაპარაკობს. აბა მაშინ რა არის ეს თუ არა ძველი კანონი? მოციქულებმა გამოარჩიეს დიაკვნები იმისათვის, რომ მათ იმსახურონ მოციქულებისთვის, რომ მათ შეუსუბუქონ ის თვირთი, რომელიც ვთქვა ტექნიკურ საკითხებს აარიდებს და ესე იგი ის უფრო თვითმეტყველებს, და დიაკვნები ეხმარებიან სახურებაში სხვადასხვა სახით, როგორც მათ თავისი ფუნქცია აქვთ. ამიტომ დღეს ახლა მე რაღაცას ვიტყვი. როცა მოვედი მე სახურებისთვის ამ ეპარქიაში, დიაკვნებმა ცოტა რაღაცა არასწორად გამოვლინეს თავისი მოქმედებები, ასე ვთქვათ, ზოგმა. და მე ვთხოვე ყველას, რომ მოსულიყო ჩემთან და დავლაპარაკებოდეს. დავლაპარაკე და სამი დიაკვნი ჩაოლებივად, ну, убралот рагат ситуации да гамо в моменти арпрен, თუმცა ამაში ჩვენ ყველა შევთანხმდით, რომ მომავალში ეს საკითხი მოგვარდება და ყოველი ლოცვა და წირვა დელთავრისა დიაკვნებთან ერთად იქნება. ყველა დიაკვნი, ვინც არის ამ ეპარქიაში, ყველამ უნდა იმსახუროს დელთავართან ერთად. ეს ჯერ ერთი კეთილ მსახურებისთვის არის აუცილებელი და მეორე დიაკვნების სულიერი აღდგენისთვის, იმიტომ რომ ეპისკოპოსი არის მოძღვარი მთლიანად ყველა სასულიერო პირისა და მთელი ეპარქიისა, და როდესაც სასულიერო პირი უნდა გამოიზარდოს, დიაკონი არის მომავალი მღვდელი. იმას არ აქვს უფლება, რომ არ იყოს განათლებული, არ ქონდეს ცოდნა, არ ქონდეს გამოცდილება თვითსახურების და მორჩილების აპირების, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა სასულიერო პირისთვის, რომელიც არ გადის ამ მორჩილების კანონს და მორჩილების ესე იგი სწავლებას, შემდეგ ეს ურჩობაში გადადის და ძალიან ბევრი პრობლემა ექნება თვითონაც და ზოგადად ეკლესიისთვისაც პრობლემა. ამიტომ როდესაც მე ვამბობ, რომ ყველა დიაკონმა უნდა ემსახუროს დელთავრის წირვაზე, ეს არის აბსოლუტურად ჩემი პრეროგატივა და არც ერთ ფეისბუქ თვითმეტყველს მე ამაში არ დავიკითხები, როგორ მოვიქცე. ეხლა მე ვამბობ, ორი დიაკონი, ერთი არის კონსტანტინე გაბისონი, დიაკონი, რომელიც სახურობს სადღაც მარტვილში. მასთან რომ ვილაპარაკე, სიტყვას არ მაცრდა, თუმცა მაინც ვეცადე, რომ გამეგებინებინა. მამებიც იკითხნენ, რომ ესე ვერ ითქვის, რომ რაღაც მარტო რო ხარ, იტყუებია, რომ ვითომ ესე არ გითქვია. მამებიც იყვნენ და ჩოლებრივად იციან იმათმაც, როგორც იყო. მეუთხარი, შენ უნდა იმსახურო ჩვენთან ერთად. და რას თხოვ? რას თხოვ? ვთხოვ, რომ დიაკონმა იმსახუროს დელთავრის წირვაზე. ანუ რა არის ამაში გაუგებარი ან დამაბრკოლებელი? მე ვუთხარი ჩემი ყანისაქენი, რა ქვია იმას, ბათესე მე რა ვიცი, მომიტანე ფულები, თუ რა უთხარი? მე ვუთხარი, რომ მოდი და ჩემთან ერთად იმსახურე, ხო? ეს სიტყვა, რომელიც მე ვუთხარი, იქიდან მომივიდა ასეთი პასუხი, ამ კონსტანტინესგან ასეთი პასუხი იყო, რომ იქ მარტვილში არიან ისეთი უძლები, რომლებთან ერთადაც ის არ დადგება მსახურებისთვის. მე ვუთხარი, რა შუაშია იმათთან ერთად არ დადგები მსახურებისთვის? მე გეუბნები ჩემთან ერთად დადექი და ის თუ შენთან რამეში არ არის მართალი, ამაზე ცალკე სალაპარაკოა, მაგრამ მე გეუბნები ჩემთან ერთად იმსახურე და რა შუაშია დელთა ვიღაცას გაბუტული ხარ და არ ველაპარაკებ. ჯერ ერთი, მაშინ არ აგაქვს უფლება შენ თუ ვინმესთან გაბუტული ხარ, ჯერ უნდა შეურიგდე და მე რა შეგიძლია იმსახურო, ხო? ჩაოლებრივი ამბავი. ამიტომ მე ამას ვამბობ რა, ერთი კვირა კიდევ, ანუ მობიერებით და მისი სულისთვის ზრუნვით, კიდევ ერთ კვირას დღეს არ მოვიდა, ხო? კიდევ ერთ კვირას ვამბობ, შაბათს უნდა დავხვდეს მარტვილში გინგილით ხელში და უპატიეს და ქერულისა უნდა იგავლოს, თუ წარმოთქვას როგორც არის. დიაკვნის სახურებაში უნდა ჩადგეს და თუ ეს არ გააკეთა, მაშინ
არის ეს არ არის საჯელი თისახურებისგან დაყენება არის იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში როცა ურჩობს დიაკონი ერთია ურჩობს მეორეა რომ ესე იგი ვიღაცა არ უყვარს ესე იგი ვისთან ერთადაც უნდა იმსახუროს ანუ ფაქტიურად სახურების უფლება არ აქვს ისედაც როდესაც ვიღაცას ვერ იტადა ამის გამო ტრაპეზის წინ ვერ დგები რომ იმას ვერ იტან სხვა ტრაპეზის წინ რატო დგები მაშინ თუ ჩემ ტრაპეზის წინ არ დგები სხვა ტრაპეზის წინ რატო დგები ასე რომ კარგად უნდა დაფიქრდეს სანამ ესე ციტყვებს იტყვის და როდესაც მოვა შაბათს აი მიუტევ დღეს მიტევების კვირა და აბსოლუტურად არაფერს არ მოვა მაგრამ არ მოვა მაშინ სახურებიდან დავაყენებ უკვე ულაპარაკოთ და არც არავის არაფერი ექნება პრეტენზია ვისაც ექნება ესე იგი არ არის გარკვეული თისახურების ჭეშმარიტებაში და არ ესმის რას ნიშნავს თისახურება და მე ახლა იმათ ვერ უყურებ და რაც არის საჭირო წესრიგის გარეშე იქნება უწესრიგობა უწესრიგობა სიყვარული არ მოაქვს და სიხარული არ მოაქვს უწესრიგობა არეულობას ქმნის და მე წესრიგს აუცილებლად დავიცავ იმიტომ რომ მე მარკვეთელი ვარ ამავე დროს როგორც ეპისკოპოსი მართონკვეთელი ანუ როცა საჭიროა ვენახი უნდა გაისხლას იმიტომ რომ ნაყოფი მიიღოს ვენახმა თუ არ გასხალი ვენახი ვერ მიიღებს და კეთილ ნაყოფს ამიტომ ეს ერთი ახლა მეორეა კიდე ის იმ დღეს არ მოვიდა მეორე დღეს მოვიდა ეს არის რა ქვია პეტრე გუდუშაური და მე ესეთი შემთხვევა არა ვარ ისედი რო არიანო მე მაგარი კერკეტი კაკალი ვარ ხო და მე შენ აღსნობ მიტროპოლიტად და ჩემ ეპისკოპოსად ამას მეუბნება ნუ არ ცნობ მაშინ მეც არ ცნობ ჩემ დიაკვნად ოღონდ განტევის ფურცელს არ მოგცემ არავის არ მოგცემ განტევების ფურცელს კარგად დაიმახსოვრე ვინც უთჩობაში იქნება არავის არ მოგცემ განტევების ფურცელს ყველა უნდა დაყენდეს სახურებისგან და კარგად გაიფიქროს სანამ მე მეტყვის შენთან არ მოვალ სახურებაზე სანამ მეტყვის რომ შენ ჩემ დათავრად არ გცნობ კარგად დაფიქრდეს პირველი ნაბიჯი იქნება დაყენება სახურებიდან მე კიდე სხვა რაღაცები მოყვება თუ არ გაჩერდა და თუ არ შეინახა და მე ვამბობ ამასაც აბსოლუტურად არაფერს არ მოთხო მოვიდეს დადგეს სახურებაში და მე ერთად გავივლით ყველაფერს და დავაწყნარე დავამშვიდებ და თუ მე გამომყვება მე გარანტიას ვაძლევ მას რომ სულის ცხონებისთვის გზას გავკაფა ოღონდ უნდა ლოცვაკურთხევით იმოქმედო მე დავეხმარები რომ ის სულიწმიდის ბადლი აღირსოს და იმოქმედოს იმიტომ ეკლესიას ეს ძალა გააჩნია და როცა არის მორჩილება და წესრიგი მაშინ ადამიან რომელიც მორჩილებს სულიწმიდით მოქმედებს და იმას ეძლევა მადლი და ძალა ეს მადლი და ძალა არ არის ჰაერში და არც ფარისეველთა და წიგნობართა სიმართლეში ეს არის ქრისტეს მიერ სიმართლე წყალობა მნევას და არასვერპლი და უძღებიშვილის კვირა და ყველას პატიობს უფალი ვინც ნანობს და სულიწმიდის გმობარა არის ის არის როცა მეუბნება რომ მე ჩემ ეპისკოპოსად არ ვცნობ ეს არის სულიწმიდის გმობა როდესაც შენ სახურობ ჩვენ ეკლესიაში მეკითხები რომელ ეკლესიაში ხარ იერუსალიმში იმაში რა ქვია განდგომილებში იმაში რა ქვია კონსტანტინოპოლში საქართველოს ეკლესიაში ხარ ხარ ხო საქართველოს ეკლესიაში არის იერარქია არის პატრიარქი ილია მეორე სხვა არ არის და ვარ მე ჭონდიდელი მიტროპოლიტი დაგეული სინოდისგან სტეფანე სხვა არ არის შენ მე არ მცნობ ხო აქედან გამომდინა შენ არ ცნობ მადლს მადლს სულისა წმინდისა იმიტომ რომ ამ მადლითაა დადგენილი ხო ეკლესიის იერარქია ანუ გმობს სული წმინდას და სულიწმიდის ბობა არავის არ მიეტევება ამიტომ კარგად დაფიქრდეს ყველა ვინც დაიწყებს ასეთ ლაპარაკს და ფეისბუქ თვითმეტყველებმაც რაც არ უნდა ილაპარაკონ ჭეშმარიტება არის ასე და სადაც უნდა წავიდნენ და სადაც უნდა მიმართონ თავის ღმერთს
მე ჩემი ღმერთი ვიცი რომელიცა იესო ქრისტე და ჩვენი ღმერთი არის რომელსაც ვემსახურებ ჩვენი ეკლესია და მათ თავის ღმერთს მიმართოს და თავიანთი ღვთისმეტყველება მასთან დაიწონა ჩვენთან Facebook ღვთისმეტყველება არ მუშაობს ხო და ეს სიტყვები რატო ხი დღეს იმიტომ რომ მათ გონიათ რომ ეხლა დაიწყებთ ენის მოჩლექის ვედრებას რომ აი იქნება ასე და იქნება ისე კაცო ძალიან ბევრი სიტყვა დავხარდეთ ძალიან ისე აქტიურად და ყველანაირ მამობრივად იყვნენ მამები ესწრებოდნენ ამ ჩვენ საუბრებს ყველანაირად ვაფრთხილებდით რას ნიშნავს ეს სიტყვა ყველდაერთ ვაფრთხილებდით რომ როცა ასე ლაპარაკობ შენ ვარდები ცოდვაში ტელეფონი ბაქში რა ვერ დაიგებ და ცოდვაში რომ ვარდებით შედეგი ის არის რომ იღუპებით ხალხო ვეუბნები ამოთ და ეხლაც ამას ვამბობ აი ხوارაფეს ჯერ საჯერს არ ვაძებ არც არაფ ისიც არ არის საჯერ რომ დააყენებ ასეთ მდგომარეობაში ყოფ ადამიანს მსახურებისგან მისი მსახურება გაცილებით უარესია ვიდრე არ მსახურება მისი სულისთვის ამიტომ რომ დავაყენებ იქნება მიხვდეს რომ არ შეიძლება ასეთ ცხოვრება ამიტომ ყველამ გაითვალისწინოს ესეა და ათასნაირი კრიდებ მოდება იქ რაღაცები ნუ ეს ხარდა როდესაც ადამიანს თქვათ რამე პრობლემა აქვს ან რაღაცა ისეთია რომ ნუ შეიძლება საკითხებზე საუბარი ნუ არის უამრავი ადამიანი სხვადასხვა პრობლემით არის დამძიმებული და იქ არის უკვე ყველანაირად მიუძგები დაელაპარაკები ზოგს აპატიებ რაღაცა ზოგს ეთქვი რომ ასე არ შეიძლება და უნდა დაიცვა ყველაფერი და ასე შემდეგ ეს ჩვეულებრივი პროცესია და როცა სინანული აქვს ადამიანს მიეტევება როცა არ აქვს სინანული მაშინ რჩება ცარიელი ტაშტივი და ყავდა ჟარმუს ცარიელი ხმა აი ხმა გამოდის მაგრამ არანაირი სარგებელი არ არის ხო და ხმას რომ ამოიღებ თუ შენი სიტყვა არ არის წესმარი და ავსილი მადლი წყვილია უაზრობაა ესეთი ლაპარაკი ამიტომ ვამბობ ეს ეკლესია ძლებს ამას ჩვენ თვითონ კი არ ვფლობთ ამას ეკლესია ადრე, როცა შენ მსახურობ ეკლესიაში, შენ ის მადლით გეძლევა, რომლითაც იმსახურებ და რომლითაც ხარდაცხოვრებ. ეს არის და აქედან ვლაპარაკობ, თორე ეხლა იმას დაიწყებ, რომ თავის თავს ამბობს, რომ აი მე მადლიანი სიტყვებით ვლაპარაკობ, და ისინი უმად მე მადლიანი სიტყვებით იმიტომ ვლაპარაკობ, რომ უფალი მადლს ამის კურთხევას. და რომ ხო ამე ეს სიტყვა მე უნდა თქვა ძალიან დიდი შიში და მოწიწებით და რაღაცა რიდით რომ არაფერი ისეთი არ თქვა რაც უფალზე წინააღმდეგება ხოლო რაც უფალთან შესაბამისობაშია რაც მასთან შესაბამისობაა ქადაგებაში მაშინ ეს მადლიანია იმიტომ რომ უფალმა გითხრა ეს და უფლის სიტყვას ვიმეორებ მე ჩემსაც კი არ ვიგონებ და ამიტომაა მადლიანი ეს სიტყვა თუ არ გადაუხედავ თუ არა იმ წუთში დაიწყება არასწორი საუბარი და იქვე უნდა გამაჩერონ და მითან წადი მოშორდი აქედან. ეს არის და სწორედ ეს მოხდა რაღაც სიტუაციაში, როცა ვიღაცებს მოეჩვენათ, რომ ფოთლები უფრო მაგრები არიან ვიდრე ის ძირი, რომელზეც ნაოჭერ ძირი, რომელზეც გაიზარდეთ. და ეს სიმწვანე ატყუებთ, რომ ეს სიმწვანე გონიათ, რომ ის სილამაზე ყოველთვის შეერჩება. არ არის ასე და ასე რომ მეც აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თქმაც უაზრობა, ვიც რაც ათქმელია ითქვა და მე მინდა დაგლოცოთ და მე მინდა რომ ასეთი საუბარი ნაკლები იყოს უფრო მეტი უფრო კარგ რაღაცებზე ვილაპარაკოთ. ლოცვაზე, მარხვაზე, როგორ არის სწორად ლოცვა, როგორ არის სწორად მარხვა, როგორ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთს, როგორ უნდა ვიდგეთ ერთმანეთის გვერდ. ეს საუბრები უფრო მნიშვნელოვნად და კარგია, თუმცა როცა სხვაგზა არ გაქვს ამას ამბობ იმისათვის, რომ ყველა მიცოდეს სიმართლე და არავის არ ქონდეს რაღაცა შეურგულება, რომ ეკლესია რამეში არასწორად მოქმედებს, ან რაღაცას ვინმეს უწყობს რაღაცებს. თავის თავში დაინახონ, ვინ ვის რას უწყობს, კარგად შეხედონ იმას. მერტვა დაგლოცოთ და გაგაძლიერო. ჩვენთანაც მერტვა.